გააფრათ, გითხარი ხალხო, გითხარი, გითხარი. დავუღოთ არობა, დავტოვოთ. მასალოთ კიდე 4 წელი თუ გაუშვათ. იბატონო, ხალხი არის აუტოლობაში დღეს. 60% არის აუტოლობაში, მოსახლეობა ჩვენს დაახლოებით განსაზღვრით. ყველანი არიან ახლის ძიებაში. ადამიანებმა ყველა უნდა ისწავლოს და უნდა ვიცოდეს ერთი რამ, რომ ყურების ჩამოყრა და ხელების ჩამოშვება არის გამორიცხული და აღზარდული, რომ ამ ბავშვებს აგეროდარბია და აგეროვარიათ ამაჭიდებას მომავალი და ამას ვიცხოვრო კაც საქართველოში. რაღაცა და ერთი ხელის მოსახლეობა. ანუ არ შეიძლება გამორიცხულია. მაგრამ ნელ-ნელა რაღაცა უნდა წინოწადი ქვეყანა. თითოეულმა ოჯახმა თავდადებას ბედნიერად, ხო? ის რომ მეავადები მთავრობის ხელში ამას ვერ ვახერხებ, მე მგონი ამას მეტაბალიც უყვარ. 100%-იანი არა. ანუ შესაბამისად თუ ასე ამთი ამო ფიბას რომ ეს თავრობა არ გინდა. არის გასაშვები. ის რომ წასულში ქეკვა არის ცუდი ეს შევა წინაყრება გვასწავლეს, ხო? არ უნდა იყოს წასულში. ეხა. შესაბამისად მომავალს მე უნდა ხომ? მომავალს მე უნდა კონდეს. ანუ რეალურად ეს არის რი? ოცნება წასული არის ნაციონალური ნაციონალები და ახალი ბინარის პრატა ბუტრაც და მიზიგული შეყრებილი ძალიან მაგარი ადამიანები რომლებიც წაგზავნა საქმეს აკეთებდნენ აკეთებენ დღესაც და აქ საქმის კეთების სურვილი პირველ რიგში უნარი და უნდათ რომ მივცეთ და თქვენ ჩვენ ყველა ახალ საშუალებებს ისე საქმე გააკეთეთ კიდევ თქვენ რომ თქვენ ჩვენ თუ ყურები ჩავყარეთ ყველაფერს ჩვენ თუ ხელი არ გავაძრიეთ აფხანს არ შეიძლება თქვენანაში ვერ მოვერ და თქვენ მაგე ვერ მოთ ქვენს ოჯახს, ქვენს ეკლესიას ვერავინ ვერ არჩევს და ვერ მიხედავს. მაგრამ თავობა უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ თითოეულ ქვეყანას და ქვეყანას ჰქონდეს ოჯახის შენახვის საშუალება, თავი, სურვილი და ადამიანს არ უღიმოდეს ზალი. მოვალეობს მოხდეს ბიზნესი. ადამიანი უნდა იყოს დაღიმებული მისი ცხოვრება და გამოდიდა. მე თუ შემი აზრი. დიახ. პოლიონაზეს მე ზალიან დიდ პატრონს შემი ადრესა და ერთობებს. პოლიონაზე არის ილია მეორეს ოშე პოვლე კაცთან დიდი მედია ხოლმაღაც ის ასე მე სინა დიდი მედი მაგრამ სიდანველაში ახლა პოლიტიკოსები უნდა მოდიოდნენ და უნდა მართავდნენ საქართველოს პოლიტიკოსები რომ ხდებიან ბაბუ პოლიტიკოსები როდის ისწავლეს ვაიროი ისწავლეს ჩვენ აღარ იქნებით მე ბაბუ პოლიტიკოსები ვინ არის ხარ საწავლობენ დედის მსვლელთან აყובה არავის არაფერი გადასულისა და გულისა ადამიანები პოლიტიკაში ვიდნენ და მე ისწავლობენ პოლიტიკას არასწავლენ ასე არასწავლია, სამაზოცია. ექიმი რო გამოდის კვირის, იმას ასწავლიან სტომატოლოგიურ ფაკულტეტზე კვირის კეთებას. მაგრამ პოლიტიკას არასწავლია. პოლიტიკოსები ხდებიან, როდესაც შედიან პოლიტიკაში და უნდა თუ სამი გააკეთოთ. თავარი ის არის და უბედურება ის არის, რომ უმრავლესობა მე მიდის სული გზით. თუ გამოდივნის კარგი გზით. ხოდა მე მგონი იმედი უნდა ქონდეს შეხატავლებს გასაკუთრებით, რომ კარგი გზით წავალ და რაღაცას მიხედავს ამ რაიონსაც და ზოგადად თელგურიას და საქართველოს. ადაბუჭულაძე, რატო ჭირდება დღეს საქართველოს პოლიტიკას? იმიტომ ჭირდება, რომ დღეს საქართველოში ვერანაირად ვერ შეიქმნება ის სამუშაო, რომელიც თქვენ გინდათ, თუ არ შემო ქვეყანაში ინვესტიცია. მე და მომყვადობელი მოყვიდეთ ერთმანეთს ხელი და დავდეთ თვითონ წავდეთ ახლა იმაში ახლა ამერიკაში. ჩვენი გამაზი თვალების გულისთვის ასეთი ბიზნესმენი არ გამოიქცევა და ასეთს ფულს საქართველოში ატარებს ბიზნესს. ამაჭიდება ნაცნობობა, სახელი, გარანტია, რომ იქნება დასული და აწარმოებს არავე ბიზნესს.